რეკლამის შემდეგ გიბრუნდებით რუბრიკა ბათუმელით, რომელსაც მე ია გოლიაძე წარმოგიდგენთ. გთავაზობთ განმეორებით ინტერვიუს ჯაბა ჭანტურიასთან. ჩვენი რესპონდენტი აჭარის საპლაჟო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და ბათუმის დინამოს ასაკობრივი გუნდის მწვრთნელია. მას ასე ჯაბა ჭანტურია ბათუმზე რუბრიკა ბათუმელში. მოგესალმები ჯაბა, მადლობ რომ ხარ ჩვენ რუბრიკის სტუმარი. პირველი კითხვა მინდა დაგისვა. რას ნიშნავს შენთვის ბათუმელობა? ხომ არ არის ეს რაიმე გარკვეული პასუხის მგებლობა ამ ქალაქის მკვიდრობა და მესაუბრე ქალაქზე, რომელშიც დაიბადე გაიზარდე, როგორი არის ბათუმი შენი თვალთახედვით? ბათუმი პირველ რიგში არის ჩემი პატარა ოჯახი, სადაც ყველა გამურს იცნობ, შეიძლება არესალმები და კონკრეტული ურთიერთობა არ გაქვს, მაგრამ ხდები რომ ბათუმელია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დავიბადე ბათუმში, გავიზარდე ბათუმში, სკოლა ბათუმში დავამთავრე და ყველაზე ლამაზი ჩემი ახალგაზრდობის წლები ჩემ ლამაზ ბათუმში გავატარე. გამოყობდი აი ჩემი ახალგაზრდობიდან, ზუსტად აი ამ ახალგაზრდურ წლებს. ძალიან განსხვავებული ბათუმი იყო, ძალიან განსხვავებული ბათუმლები იყო და ის თაობა, რომელიც ჩემთან ერთად აი ახალგაზრდობის წლებს ქმნიდა, ბათუმის ლამაზ დღეებს ქმნიდა, სამწუხაროდ ძალიან ბევრი აღარ არის ბათუმში. ბევრმა მოღვაწეობა თბილისში და დედაქალაქში გააგზელა და საკმაოდ წარმატებული ადამიანებიც არიან და საკმაოდ წარმატებულათა სარტმევენ თავს. ასევე საინტერესო იყო ჩემი ბათუმის სპორტული კუთხით, იმიტომ რომ მე ფეხბურთელის ოჯახში დავიბადე და ბავშვობიდან მე თვითონ საფეხბურთო საქმიანობით ვიყავი დაკავებული, სხვადასხვა საფეხბურთო გუნდებში ვთამაშობდი და იყო ბათუმი საინტერესო იმით, რომ ყველა ბათუმის ადმინისტრაციული უბნები ვეჯიბრებოდით ხშირად ერთმანეთს და ეს ერთგვარი დამეგობრების კარგი საშუალება იყო, თითქმის ყველა უბანში ძალიან კარგი მეგობრები მყავდა. რაც საერთო ჯამში მომავალში დამეხმარა იმაში, რომ საკმაოდ გამემარტივებია ჩემი თავის დამკვიდრება ამ ქალაქში. საინტერესო მქონდა სტუდენტობა, გამომდინარე იქიდან, რომ ლამაზ სტუდენტურ წლებს დაემატა ის, რომ თამაშობდით უნივერსიტეტის ვანსანგანის გუნდში და ჩვენი ქალაქის სახელი გავქონდა ჩვენი ქალაქის ფარგლებს გარეთ. გავხდით საქართველოს ჩემპიონები 2006 წელს, გავხდით სუპერთასის მფლობელები და ყველაზე დიდი გამარჯობა და ჩვენი ბათუმის სახელის გატანა ფარგლებს გარეთ, ეს იყო 2007 წელს, გავხდით ბაქოში ამიერკავკასიის ჩემპიონები. ეს იმით იყო განსაკუთრებული, რომ რუსულენოვან ქვეყნებს რუსულ ენაზე მოუგეთ მანსანგანი. ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს ქალაქი, იმიტომ რომ აქ ჩემი უამრავი მეგობარი ცხოვრობს, ჩემი ოჯახის წევრები ცხოვრობს. ერთი ასე დეტალი მინდა გავაჟღერო, მეუღლე მყავს ისრაელის მოქალაქეა და როცა ოჯახის შეუქმნენ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ დადგა იმის აუცილებლობა ალბათ, რომ ჩემი მოღვაწეობა და საქმიანობა და ცხოვრება გამიგრძელებია საზოგადოებრივად, გამომდინარე იქიდან, რომ რაღაც პერიოდში გაგვიჭირდა და ითქვა, შეიძლება ითქვას, რომ ჩემოდნებზე ვიჯექით, ბილეთებსაც კი ვეძებდით, მაგრამ საერთო ჯამში მივხვდი, რომ ძალიან დეპრესიული ემიგრანტი ვიქნებოდი, ვერ შეველეოდი ჩემ ქალაქს და გადავწყვიტეთ, რომ საერთო ჯამში დავრჩენილიყავი. დღევანდელი გადასახედიდან შემიძლია ვთქვა, რომ არც ვინანია, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ის პრობლემების მოგვარდა. ბათუმი არის ძალიან თბილი ქალაქი და ძალიან სტუმართ მოყვარე, რაც ყოველთვის გამოგვარჩევდა. მე ბედნიერი ვარ იმითაც, რომ 2010 წელს ჩემ მეგობრებთან ერთად დავიწყეთ ქვიშის ფეხბურთის საერთაშორისო ტურნირის ორგანიზება და ეს გვეხმარებოდა ჩვენ, რათა უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის გაგვეცნო ბათუმი და ბათუმის ტურისტული პოტენციალი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ სპორტული ტურიზმის კუთხით მუშაობდით და ყველაზე გასაოცარი რაც არის და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ყველაზე დიდი ჯილდო, რასაც ჩვენ ამ ღონისძიებებიდან ღებულობდით, იყო ის, რომ ეს გუნდები გარკვეული პერიოდის შემდეგ ისევ და ისევ ბრუნდებოდნენ ამ ქალაქში, ზოგი ოჯახები, ზოგი საწვრთნელო შეკრებებზე ჩამოდი ოდნენ. ეხა მაგალითად რამოდენიმე დღის უკან ჩვენ დავამთავრეთ საერთაშორისო ტურნირი, სადაც 6 ქვეყნის 8 გუნდი მონაწილეობდა და გამარჯვებული გახდა პავლოდარის არმანი ყაზახეთიდან, რომელიც უკვე მეოთხეჯერ იმყოფებოდა ჩვენ ქალაქში და ისევ და ისევ უჩდებათ სურვილი, რომ კიდევ ჩამოვიდნენ და ყველაზე გასაოცარი არის, რომ ყველა ჩამოსვლაზე ბათუმი იცვლება, ბათუმი რაღაც კუთხით უფრო და უფრო ლამაზდება. მე გავეკუთვნები იმ ადამიანების კატეგორიას, რომლებიც მიიჩნევენ, რომ დღევანდელი ბათუმი ჩემთვის უფრო მისაღებია, უფრო ევროპულია, უფრო თანამედროვეა. რა თქმა უნდა, რაღაც ნოსტალგია არის, მაგრამ ვფიქრობ არადადებითი კუთხით ის ნოსტალგია. ვიჯდებოდი ოჯახში, სადაც ბევრი ლამაზი ბათუმელი იკრიბებოდა და საკმაოდ საინტერესო ისტორიები იყო ბათუმთან დაკავშირებით, რაც შემდგომში მე მეხმარებოდა ალბათ თუნდაც ჩამოყალიბებაში, როგორი უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით
ნამდვილი ბათუმელი. Უნდა იყოს პირველ რიგში შეყვარებული თავის ქალაქზე საუცილებლად და უნდა იყოს საკმაოდ კარგი სტუმართმოყვარე, იმიტომ რომ ვარ ჩვენ ტურისტული ქალაქი, ანუ პირდაპირ კავშირში ვარ სტუმართან. Და თუკი ჩვენ არ ვიქნებით სტუმართმოყვარე ხალხი, ჩემი აზრით სტუმარს არ ექნება აქ კიდე ჩამოსვლის სურვილი და ზუსტად ეს არის კარგი ნიშა, რაც ბათუმს გააჩნია და ბათუმელებს გააჩნია. ბათუმი განსაკუთრებულია ასევე თავისი ლამაზი შავი ზღვითა და ლამაზი პლაჟით და ეს კიდე ერთი დიდი პლუსია ჩვენი ქალაქის. მე ბევრ უცხოურ ქვეყანაში მომიწია ბოლო წლების განმავლობაში, მოღვაწეობა ყოფნა გამომდინარე ჩემი პროფესიისა, ქვიშის ფეხბურთისა და შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი გამორჩეულია შავი ზღვა აი ამ ქვეყნების ადრიატიკის ზღვაზე. ვიყავით ხმელთაშუა ზღვაზე და არაფრით არ ჩამოვარდება ჩვენი ზღვის დონე და ჩვენი პლაჟები. რაც კარგია და რასაც მივესალმები, ეს არის ნელ-ნელ არის ტენდენცია საპლაჟო სახეობების განვითარების ჩვენ ქალაქში და ეს არის ზუსტად ის, რასაც ბათუმს ძალიან უხდება. უხდება ზღვა, უხდება მზე და უხდება ეს შესაბამისი სპორტის სახეობები და ჩვენ ყოველთვის ვიბრძოლებთ და ყოველთვის ვიშრომებთ იმისთვის, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ აი ამ საკითხის მოგვარებაში. ძალიან ლამაზია ბათუმი ღამით, ეს განსაკუთრებული ნიშაა და ძალიან ხშირად მისეირნია და დღესაც ალბათ, სანამ ჩემი სამუშაო დღე დასრულდება, არ არსებობს, რომ ბათუმს არ მოვეფერო ჩემებურად. არ გავეკუთვნები იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ განსაკუთრებით უყვართ ბათუმი წვიმაში, ამაშიც აქაც განსხვავებული ვიქნები, იმიტომ რომ შემცვალად ჩემმა პროფესიამ, თუკი წვიმს ჩვენ ქვიშის ფეხბურთს ვთამაშობთ, ამიტომ რაღაც ჩამომიყალიბდა ნეგატიური დამოკიდებულება წვიმასთან და უფრო კარგ განწყობაზე ვარ, უფრო მიხარია და უფრო ამაღლებული მდგომარეობა მაქვს, თუ კი არის მზიანი ამინდი, ფიქრობ, რომ უფრო უხდება. და ბათუმში ცოტა უცნაური წვიმა იცის, რაც საერთო ჯამში ცოტა მოწყენილს ხდის ქალაქს. განსაკუთრებით ეს შეიძლება ითქვას ტურისტულ სეზონზე, ადამიანები, რომლებიც ჩამოსული არიან დასასვენებლად, მათ ალბათ უფრო მურჩევნიათ ბათუმი მიიღონ ისეთი, როგორცაც ისინი ელოდებიან, ზიანი პლაჟებით, გავსებული ხალხით და დამშვიდებული ზღვით, რაც აუცილებელი კომპონენტია აუცილებლად სეზონზე. ასევე ამინდა აღნიშნო, რომ ბათუმთან დამოკიდებულებაში ძალიან ფაქიზი ვარ იმ კუთხით, რომ საკმარისია წავიდე ამ ქალაქიდან, თუნდაც დედაქალაქში, თუნდაც უცხო ქვეყანაში, გავატარო 5-6 დღე და იქვე მიშდება ნოსტალგია. ალბათ ეს იყო ის კიდე დიდი მიზეზი იმისა, რომ მე საერთო ჯამში დავრჩი ამ ქალაქში. მე არ მინდა წინასწარ რაღაცეებზე ვისაუბრო, შესაძლებელია ოდეს მე მომიწიოს ნაბიჯის გადადგმან ამ ქალაქის დატოვება, მაგრამ ალბათ ეს იქნება ყველაზე დიდი ისეთი ნაბიჯი ჩემ ცხოვრებაში, რომელსაც ალბათ მე ვიცი, რომ მე შემდეგ ვერ ვაპატებ ჩემ თავს. ამიტომ ვცდილობ, რომ აქ დავიმკვიდრო ჩემი თავი, ჩემ მეგობრებთან ერთად, ჩემ ოჯახის წევრებთან ერთად, აქ ვიცხოვრო, აქ ვივაღწო და რაც შემიძლია აქ გავაკეთო. თუ კი ბათუმი დაკარგავს იმას, რაზეც ბათუმი დგას, იდგა და დგას, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დავკარგავთ ზოგადად ქალაქს, ჩვენ დავკარგავთ ზოგადად იმ სტატუსს, სასაც ბათუმელობა ქვია, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და ყოველთვის თვალყურით, აი ყურადღებით თვალყურს ვადევნებ ბათუმელების დაჯილდოების მომენტს, ცერემონიას და ჩემი აზრით ცოტათი ფაქიზად მისადგომი საკითხია. არის ბევრჯერ, როცა საპატიო ადამიანები ცოტა გამოგრჩება, არის ხოლმე ცოტა ადრეულ გადაწყვეტილებებს ვიღებ ამ საკითხში, მაგრამ ვფიქრობ, რომ საკმაოდ ფაქიზი დეტალია ეს და ცოტა ფაქიზად მიდგომა საჭიროებს. აუცილებელია დაფასდეს ყველა და აუცილებელია ყველა ადამიანს მივცეთ იმის საშუალება, რომ ის წლები, რაც მათ ბათუმისთვის და ჩვენი ქალაქისთვის გააკეთეს, დაუფასდეთ. რა შეცვლიდი ბათუმში? ხომ არ ფიქრობ, რომ რაიმე არის შესაძლებელი? მე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ბევრი რამ არის შესაძლებელი ამ კუთხით. ჩემ მეგობრებთან ერთად ჩვენ ვიმუშავეთ კონკრეტულად ზოგადად ფეხბურთის განვითარების გეგმაზე და ვფიქრობ, რომ ჩემმა საერთაშორისო გამოცდილებებმა მიგვიყვანა იმ დასკვნამდე, რომ ბათუმში აუცილებლად შეიძლება კარგად დამკვიდროს და კარგად იმუშაოს სპორტულმა ტურიზმმა. ეს რაც გულისხმობს კარგ სპორტულ ინფრასტრუქტურას და ეს გულისხმობს საერთაშორისო
საერთაშორისო გუნდების ჩამოსვლას საწნელო შეკრებებზე. ჩვენ გვაქვს ამის პოტენციალი და ჩვენ გვაქვს ამის საშუალება ყოველგვარი. ფიქრობ, ეს დაგვეხმარება როგორც დამატებითი ტურისტების მოზიდვაში, ასევე დაგვეხმარება ზოგადად ფეხბურთისა და სპორტის განვითარებაში, იმიტომ რომ თუ კი ეს შეძლეს თურქებმა კონკრეტულად ანტალიის რეგიონში, რატო არ შეიძლება რომ ეს ჩვენთან მოხდეს, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენს გვაქვს შესაბამისი ხელსაყრელი პირობები. შევცვლიდი ჩემ ქალაქში იმას, რომ უფრო მეტად აქტიური იქნებოდა არასასეზონო პერიოდში, ანუ უფრო ზაფხულის შემდგომ პერიოდს უფრო გავააქტიურებდი, იმიტომ რომ ჩვენ შესანიშნავი შემოდგომა იცის, ერთგვარი აი ბარხატნი სეზონს უძახიან და ვფიქრობ, რომ ეს პერიოდი უფრო გასააქტიურებელია და უფრო მეტად გაშელება ქალაქის გამოცოცხლება. ასევე შევცვლიდი იმას, რომ უფრო მეტ ყურადღებას აქცევდი და მეტ ყურადღებას დაუთმობდით ჩვენ ქალაქში ტურისტული პოტენციალის მხრივ, აი მაგალითად აი გიდების, თუნდაც სარესტორნო მომსახურების გადამზადებით, თუ ბევრი კეთდება რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვთვლი, რომ ჯერ არ არის ჩვენი ქალაქი მაინც მზად იმისთვის, რომ რაღაც გარკვეული სიტყვა თქვა მსოფლიო ტურიზმის სფეროში. ტემპების ზრდა არის აუცილებელი, რათა დროს არ ჩამოუჩეთ, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენც ნელი ტემპით მივდივართ, ზოგადად ევროპა მსოფლიო ცივილიზაციას სტრაფი ტემპებით ვითარდება და არ შეიძლება რომ ამ ყველაფერს ჩამორჩე და აუცილებელია რომ ამ ყველაფერს დავეციოთ. რა შევცვლიდი ბათუმში? ბათუმში შევცვლიდი იმას, რომ უფრო მეტად აქტიური გამხდარი იყო სტუდენტობა. აი ზუსტად ეს არის კომპონენტი, რასაც მე დღეს შემიძლია ვთქვა, რომ მივსწერი, იმიტომ რომ ჩემი თაობის სტუდენტური წლები გაცილებით უფრო აქტიური, გაცილებით უფრო რაღაც მრავალმხრივი იყო, ვიდრე დღეს არის. ეს არის ჩემი ტკივილი, იმიტომ რომ აი თუნდაც მარტივ მაგალითს მოვიყვარ, რომ ჩვენ მანსანგავს თამაშობდით, მთელი საუნივერსიტეტო რესურსი იყო ჩართული სხვადასხვა სასწავლებლების სტუდენტების, ასე შემდეგ. დღეს კი ეს ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს, რაღაც კომპლექსთან არის დაკავშირებული ან რაღაც სხვა საკითხებთან, მე არ ვიცი უბრალოდ რასთან შეიძლება დავაკავშიროთ და ეს საკითხი აუცილებლად მოსაგვარებელია, რათა სტუდენტები უფრო აქტიურები, უფრო მობილიზებულები გახდნენ, იმიტომ რომ ეს საერთო ჯამში ეხმარებათ მათ სამომავლოდ თავის დამკვიდრებაში. ალბათ ისევე როგორც ჩვენ შევძელით ეს, ჩემმა თაობამ, ჩემმა ახალგაზრდულმა მეგობრებმა შეძლეს ეს. და ბოლო კითხვა, რას უსურვებ ბათუმს? პირველ რიგში მინდა უსურო კიდე უფრო გალამაზება, მინდა უსურო ჭაობის რეგიონის უბრალოდ ადმინისტრაციული ერთეულის მოწესრიგება, მე მინდა ჩემ ქალაქს უსურო ძალიან ძალიან ბევრი ტურისტი, მე მინდა ჩემ ქალაქს უსურო მსოფლიო აღიარება სხვადასხვა კუთხით, მე ჩემ ქალაქს მინდა უსურო წარმატებული სპორტული კლუბები, მე მინდა ჩემ ქალაქს უსურო ის, რომ არ ყავდეს არცეთი სოციალური დაუცველი ფენა, იმიტომ რომ ჩვენ ყველანაირი რესურსი გვაქვს იმის, რომ ბათუმი ერთ-ერთი მდიდარი რეგიონი და ქალაქი იყოს თავის ჩვენ საქართველოსთან ერთად, რა თქმა უნდა. მე ჩემ ბათუმს უსურვებდი ის, რომ იმას რომ იყოს რაც შეიძლება მეტი მზიანი ამინდი, რაც საწინდარი იქნება რა თქმა უნდა წარმატებული ტურისტული სეზონის, და რა თქმა უნდა მე ჩემ ქალაქს უსურვებდი ისევ და ისევ წარმატებულ ახალგაზრდობას, რომელიც ჩვენი ქალაქის და ბათუმელობის მომავლის საწინდარია.